კიდევ ერთი ახალი ქართული ფილმის პრემიერა თბილისში ცოტა ხნის წინ კინოთეატრ ამირანში კომედიური ჟანრის სურათის პირველი ჩვენება დასრულდა. მაიტანა სოსო ჯაჭვიანისა და გიორგი კაჭაროვას ერთობლივი ნამუშევარი სვანურ ანეკდოტებზე აგებული და ამ კუთხის ცხოვრებას ასახავს. პრემიერას შესაბამისად სვანური იყო ფილმის შემოქმედებითი ჯგუფი წითელ ხალიჩამდე ავეჯის მანქანით მივიდა. საპრეზენტაციო მიღებაზე კი სვანური კუპდარითა და რახით გაუმასპინძლდა სტუმრებს. ითელ ხალიჩებზე ესე დავდივარ სვანები. ფილმი არის ძირითადად სვანებზე, ანუ როგორ ჩამოდის ბრაზილიელი სტუმარი სვანეთში, იმიტომ რომ იქ გაიგო რომ სვანები ძალიან ანეკდოტებზე აწყობილ ხალხია და ამას ბოლოს თვითონ გასვანდება. მე თვითონ არის ბრაზილიელი და მე ნახავ როგორ გამასვანებენ სვანები. განსხვავებული პრემიერა გამართა დღეს კინოთეატრ ამირანში. თქვენ ნახეთ რომ აბსოლუტურად არატრადიციული ჩარჩოებიდან ამოვარნილი იყო ის ყველაფერი რაც ხდებოდა კინოთეატრის ფოიეში და ფილმიც ასევე განსხვავებულია იმ ფილმებიდან რომელიც ბოლო პერიოდში გამოვიდა თბილისის კინოთეატრების ეკრანებზე.